დეკემბრის ბოლოდანვე თქვენ გაგინახერდებათ მარტო გადასახადი. იმიტომ რომ ესაა მიშას ქურდული წილი. დენი არ უნდა ღირდეს 7 8 ზე მეტი, ღირს 17 ხალხო, იმიტომ რომ ქურდული წილი აქვს იმას. ესეთი დონის გადასახადები რაც საქართველოს არსებობს, ხვალიდანვე შეიძლება მის განახევრება. თუ ვინებავთ ელექტროენერგია საქართველოს აქვს ძალიან იაფი, ჩვენ ძალიან ბევრი ჰიდროელექტროსადგური გვაქვს და იქიდან იაფი დენი იაფათი წარმოება ელექტროენერგია. გაზ ჩვენ ძალიან დიდი რაოდენობის გაზი გვეკუთვნის უფასოდ, რამდენადაც ეს ტრუბა გადის ჩვენს ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, სოციალური გადასახადები აუცილებლად შემცირდება ჩვენი მოსვლიდან. სოციალური რეფორმა ჩვენ ქვეყანაში განხორციელდება იმ გეგმით, რომელიც ჩვენ ერთად ქართულმა კოალიციამ, ქართულმა ოცნებამ შემიმუშავე და ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა პენსიონერს მინიმალური პენსია განესაზღვრება არანაკლებ საარსებო მინიმუმისა. ეს ნიშნავს იმას, რომ დღესვე ის რეფორმა რო განხორციელდეს, დღეს პენსიონერს არანაკლებ 220 ლარისა ექნება. რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ჩვენ დავადგენთ საარსებო მინიმუმის ახალ ზღვარს. ცხადი ეს ზღვარი აღარ იქნება დამამცირებელი. პენსია არ იქნება იმაზე ნაკლები, ვიდრე საარსებო მინიმუმია. გამარჯვებისთანავე, საარჩევნო ბლოკი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება განახორციელებს პროგრამას ღირსეული დასაქმება ყველას, რაც გულისხმობს ყველა რეგიონში 1000-ზე მეტი საწარმოს გახსნას. შენებლობა საქართველოში გაცილებით უფრო მასშტაბური გახდება და გაცილებით მეტი ადამიანი დასაქმდება. მაგრამ ეს არ იქნება ისეთი სამუშაო ადგილები, რომლებიც არჩევნების წინ იქმნება და არჩევნების დამთავრებისთანავე უქმდება. ეს იქნება ისეთი მშენებლობა, რომელსაც ყველა ნორმისა და სტანდარტის შესაბამისად კვალიფიციური სპეციალისტები დაგეგმავენ, სადაც დაცული იქნება როგორც მშენებლობის, ისე მშენებლობაზე მუშავე ყველა ადამიანის უსაფრთხოება. ბიძინა ივანიშვილი პირდებოდა სააკაშვილს და ეუბნებოდა, რომ მოგცე მილიარდს და ავაღორძინოთ სოფელი. სააკაშვილმა თქვა უარი. აი ახლა ბიძინა ივანიშვილი ჩადებს მილიარდს სოფლის მეურნეობის აღორძინებაში. თითო სოფელს საქართველოში ერგება 5 მილიონი. იქნება ნულოვანი კრედიტები, მრავალწლიანი. თქვენ და ყველას ექნება საშუალება იაფი ხელმისაწვდომი და ხანგრძლივი ფულის. 10 წელი და 10-დან 20 წლამდე არანაკლები 10 წლისა საშუალება იქნება ფულის და ეს იქნება უმეტესილად უფასო და სადაც იქნება პროცენტი, იქნება 1, 2 და მაქსიმუმ 3% იქნება გადასახადი. მაქსიმუმ და უმეტესი წილი იქნება. ეს იქნება უფასო ფული. ქუთაისში დავაფუძნეთ საუნივერსიტეტო ქალაქს. აღჭურვის ულტრათანამედროვე ტექნოლოგიებითა და ინფრასტრუქტურით, რომელსაც ისეთი მნიშვნელობა ექნება საქართველოსთვის, როგორც გელათის აკადემიას ჰქონდა დავით აღმაშენებლის დროს. რუსთავი შესაძლოა გახდეს პროფესიული განათლების ცენტრი, სადაც ახალგაზრდები არა მარტო თეორიულ ცოდნას მიიღებენ, არამედ შესაბამის პრაქტიკასაც გაივლიან სხვადასხვა ტიპის საწარმოებში. ახალგაზრდობა, სტუდენტობა, სასწავლო ცენტრები, სახელოსნოები, სტუდიები, ეს გამოაცოცხლებს რუსთავს და ახალ ფუნქციას მიანიჭებს ამ ქალაქს. რუსეთთანაც დამამყარებ ურთიერთობას და ნატოშიც რეალურად შევალ და არა ესე ფასადურად, რასაც სააკაშვილი ახსნა. ჩვენ უნდა მოახერხოთ და აღვადგინოთ სავაჭრო და კულტურული ურთიერთობები რუსეთთან. ჩვენ უნდა მოახერხოთ და დაიწყოთ საუბარი მათთან. საერთო პრობლემები რაც იკვეთება, თუ გნებავთ რეგიონებშიც და მაჟორიტარების ძალიან დიდმა ნაწილმა გააკეთეს ამაზე აქცენტები. გახლავთ იპოთეკური კრედიტები, რომელიც ძალიან აწუხებს მოსახლეობას. მე ძალიან დიდი დრო დავხარჯე ამასთან დაკავშირებით და ვაგრძელებთ კვლევას, რომ როგორმე მოახერხოთ და ეს დიდი პრობლემა ნაწილობრივ მაინც შეუმსუბუქოთ მოსახლეობას და მე მგონი რომ რაღაცას აუცილებლად მივახცევთ. აჭარიდან ვიწყებთ. აჭარაში უახლოეს ერთ კვირაში ალბათ დავასრულებთ მაგ პრობლემას და შემდგომ შესაძლებელი იქნება ეს თელ საქართველოსზე გავავრცელოთ. მე მახსოვს კოალიციის ერთ-ერთ საბჭოზე უცად გავაკეთე განცხადება და უცად მოუყევი როგორ მაქვს დათვლილი უკვე რამდენი ფული ჭირდება და რა არის საჭირო იმისთვის რომ თქვენ სახლებში დაბრუნდეთ. ამისთვის საჭირო იქნება დაანგარიშებული მაქვს არანაკლები 4-ისა და არაუმეტეს 6 მილიარდი დოლარისა და ამის შესაძლებლობა არსებობს. ჩვენი პირადი თუ გარედან დახმარება ციოლი იქნება. ძალიან ბევრი სახლი იქნება ასაშენებელი და რეალურად უნდა აშენდეს არანაკლები 100,000-ზე მეტი სახლისა. საშუალო ევროპული ტიპის ევროპული ტიპის არა ის ქართველებმა ძალიან დიდი სახლები ვიცით ზოგჯერ და მე მოწყობას ვერ ვახერხებ მისას. აი 3-4 საძინებელიანი სახლი, თავისი ბანით, ტუალეტით, გათბობით, გაზით, სამზარეულოთ, ყველაფრით დაახლოებით ჯდება 60,000 დოლარი. თქვი მიწის პარტიც არანაკლები 2000 კვადრატული მეტროსი. ეზო, ხეხილის სოფლის მეურნეობის პროექტი გაგვაჩინია ჩვენ. გვაქვს ენერგიის საშუალება,
გვაქვს თესლების საშუალება. სახლი სანამ შენდება და შენებობა სანამ დაიწყება აფხაზეთში, სანამ დაიწყება შენებობა, თუ შენებობაში მონაწილეობა და დასაქმება შეიძლება პარალელურად მოხდეს. უნდა დაირგას ნერგიც, უნდა გაჩნდეს ქათამი, ზროხაც, რაც საჭიროა, რაც შეიძლება გერიას და რაც შეიძლება სითბო და ესე უნდა მოხდეს დაბრუნება. ვერ მოხდება ესე უარაზე დაბრუნება და ეს აღარ განვეწყოთ, ეს თელოები არ იქნება, მაგრამ სანამ მოლაპარაკებების პროცესი მიდის, ჩვენ თანხების მობილიზაციას გავაკეთებთ, რეალური თანხების მობილიზაციას გავაკეთებთ და მოლაპარაკება ეს ძალიან შეუწყობს ხელს დასაბრუნებლად რეალურს. ძელიძადი მომანდომეთ ელიტური ჯიშის კარტოფილის თესლი რომ გამოგვიყვანა და გაისისთვის იმდენი გვაქვს რომ მთელ საქართველოს ეყოფა და დაურიგებთ უფასოდ. სოლარიუმი ცურეკელებს არ გესავლება. თუ გახსოვთ ურეკში უკვე შენდებოდა სოლარიუმი და ვერ მივიდა ის დასასრულს რამდენადაც როდესაც საქართველო გამოეყოდა იმ პროცესებში, ვის გახსოვთ? აბა თუ გახსოვთ სოლარიუმის შენებლობა უკვე მიდიოდა ურეკში. ეს არ არის ახალი. იქედან მახსოვდა, მე ჩემ სეზონშიც მაქვს აშენებული. თუ ავაშენებთ და ავაშენებთ აუცილებლად სასტუმროებს და ყველა სასტუმროს უნდა ქონდეს სოლარიუმი, ეს მოგცემს საშუალებას, რომ მთელი წლის განმავლობაში ეყოლება ტურისტები ასეთ უნიკალურ ქვიშას, რომელიც არის ურეკის პლაჟებზე. მთელი წელი შეიძლება იყოს ეს დაკრძალვა.